საქართველოში ენერგეტიკული ბირჟა ჯერ კიდევ 1 ივლისს უნდა ამოქმედებულიყო, თუმცა გამომდინარე იქიდან, რომ მისი მონაწილეები რეფორმისთვის მზად არ აღმოჩნდნენ, რეფორმა 6 თვით გადავადდა. ამასობაში საქართველოში ელექტროენერგიით ვაჭრობის კერძო პლატფორმა ელექტრაჯი ამოქმედდა. მისი შემქმნელი შპს ელექტრა კომპანიის განცხადებით მონაწილეებს შესაძლებლობა ექნებათ ერთ სივრცეში ნახონ ელექტროენერგიის შესყიდვისა და გაყიდვის ყველა წინადადება, ასევე გამოიმუშაონ ბირჟისთვის არსებული უნარჩვევები. შეუწყობს თუ არა ხელს კერძო სექტორის ინიციატივა უკვე ოფიციალური ბირჟის ფუნქციონირებას. ენერგეტიკული ბირჟის ხელმძღვანელი ირინა მილორავა იქნება ჩვენი სტუმარი, რომელიც პირდაპირ ეთერში გვერდება. მოგესალმებით, ქალბატონო ირინა. როგორც ნახეთ, უკვე გაიშვა კერძო სექტორის მიერ შემუშავებული პლატფორმა, თუმცა როდის უნდა ველოდოთ უკვე სახელმწიფოს ენერგეტიკულ ბირჟას, იქნება თუ არა ეს კვლავ დასახელებული თარიღი 2022 წლის იანვარი. მოგესალმებით, დიდი მადლობა მოწვევისთვის. პირველ რიგში უნდა განმარტოთ, რომ ჩვენ საუბრობთ სრულიად სხვადასხვა პლატფორმებზე. ერთი ელექტრა ეს არის პლატფორმა, ელექტრონული პლატფორმა, რომელიც ორმხრივი ხელშეკრულებების ბაზრის სეგმენტზე ფუნქციონირებს და ჩვენი პლატფორმა ეს არის ენერგეტიკული ბირჟა, რომელიც ოპერირებას უწევს ბაზრის ორ სეგმენტს, ეს არის დღითადრე და დღიური ბაზარი. პრინციპული სხვაობა ამ ორ ასე ვთქვათ ბაზრის სეგმენტს შორის ორმხრივი ხელშეკრულებების ბაზარზე ძირითადად ივაჭრება გრძელვადიანი ხელშეკრულებები. მე როგორც ხვდები, ეს პლატფორმა სთავაზობს მონაწილეებს ადგილს, სადაც ისინი ერთმანეთს შეხვდებიან და ერთმანეთის წინადადებებს ნახავს. რაც შეეხება ბირჟას დღითადრე და დღიურ ბაზარს, ეს გახლავთ მოკლევადიანი პროდუქტების ბაზარი, სადაც ივაჭრება მხოლოდ მეორე დღის პროდუქტები და განსხვავება ორმხრივი ხელშეკრულებების ბაზრისგან არის ის, რომ ჩვენ შემთხვევაში ელექტროენერგიის მყიდველიც და გამყიდველიც არის ენერგეტიკული ბირჟა, მაშინ როდესაც ელექტრას შემთხვევაში და ორმხრივი ხელშეკრულებების ბაზრის შემთხვევაში იქ ელექტროენერგიის ყიდვა-გაყიდვის ხელშეკრულება იდება იმ საწარმოებს შორის, კონტრაქტით შედგა. ნებისმიერ შემთხვევაში ეს არის დადებითი მოვლენა. ეს არის კარგი, იმიტომ რომ ორმხრივი ხელშეკრულებების ბაზარზე განსხვავებით დღითადრე და დღიური ბაზრისგან ნებადართულია პლატფორმების შეუზღუდავი რაოდენობა. ძალიან კარგია, რომ ინტერესი ბაზრის ამ სეგმენტის მიმართ არსებობს. ეხლა ხდება შემუშავება ელექტროენერგეტიკისა და წყალმომარაგების შესახებ კანონში, ენერგეტიკისა და წყალმომარაგების შესახებ კანონში. გარკვეული ცვლილებები არის მომზადებული და წარდგენილია პარლამენტში, სადაც ორმხრივი ხელშეკრულებების ბაზრის სეგმენტთან დაკავშირებითაც იქნება ცვლილებები, მაღალი ალბათობით მინიმალურ რეგულაციას, მაგრამ მაინც რეგულაციას მარეგულირებელი კომისიის მხრიდან ბაზრის ეს სეგმენტი დაექვემდებარება, თუმცა კიდევ ერთხელ ვამბობ, კარგია თუ ბაზრის ამ სეგმენტზე კონკურენცია განვითარდება და უფრო მეტი პლატფორმა ექნება, უფრო მეტი ადგილი. რაც ეხება უკვე ენერგეტიკულ ბირჟას, დასახელებული თარიღი, როგორც თქვით, არის 2022 წლის იანვარი, რაიმე სიახლე ხომ არ არის, ხომ არ მოხდება კიდევ გადავადება ამ თარიღს. კი ბატონო, 2000 მართალი ბრძანდებით ამ წლის 1 ივლისს უნდა გაშვებულიყო ბაზარი, უпроსტად ენერგეტიკული ბირჟა, დღითადრე ბაზარი, იმიტომ რომ დღიური ბაზრის გაშვება მოგვიანებით არის გეგმილი 6-თვიანი ჩამორჩენით. გადავადდა 6-თვიანი გადავადება გამოწვეული იყო რიგი მიზეზებით, მაგრამ პრინციპში ამ 6-თვიანმა გადავადებამ გარკვეული სარგებელი მაინც მოგცა როგორც ჩვენ ასევე ბაზრის მონაწილეებს, იმიტომ რომ ის პროექტები, რომლებიც ჩვენ დაგეგმილი ქონდა უფრო მოგვიანებით შევძელით და აი ამ 6 თვის ვადაში ვახორციელებთ, დღეს უკვე დაიწყო, ამ კვირაში უпроსტად დაიწყო უწყვეტი ვაჭრობა ბაზრის ორ სეგმენტზე. ეს არის დღითადრე ბაზარი და ეს არის საბალანსო და ორმხრივი ხელშეკრულებების ბაზარი, რაც ნიშნავს იმას, რომ ბაზრის ყველა მონაწილე დღეიდან უკვე ბაზრის ყველა მონაწილე შესაძლებლობა ექნება, რომ უწყვეტ რეჟიმში მიიღოს მონაწილეობა ბაზრის ორივე სეგმენტზე. ასევე გასულ კვირას, აი ამ თქვენ მართალი ბრძანდებით გარკვეულწილად ეს გადავადება გამოიწვია იმან, რომ ბაზრის მონაწილეების ნაწილი არ მონაწილეობდა, არ იღებდა მონაწილეობას აი ამ ბირჟის და მათ შორის საბალანსო ბაზრის ფუნქციონირებაში. და მარეგულირებელმა კომისიამ მიიღო გასულ კვირას დადგენილება, რომლითაც დააწესა გარკვეული ვალდებულება ბაზრის არსებული მონაწილეებისთვის და ისინი ვალდებულები იქნებიან უკვე მონაწილეობა მიიღონ სიმულაციურ ვაჭრობაში. ძირითადად ეს ეხებათ ახლა შემომატებულ, ასე ვთქვათ, ბაზრის მონაწილეებს. თქვენ იცით, რომ ამ წლის
პირველი მაისიდან ახალი მონაწილეები გამოვიდნენ ბაზარზე. ეს გახლავთ მსხვილი მომხმარებლები, დღევანდელი რეგულაციით პირდაპირ მომხმარებლები დაახლოებით 42-მდე გაიზარდა მათი რაოდენობა. მათთვის ახალია არა მარტო მომავალი ბაზარი, არამედ არსებული ბაზარიც. ამიტომ ეს 6 თვიანი ვადა ეხლა ჩვენ უნდა გამოვიყენოთ ზუსტად აი ამ ბაზრის ახალი მონაწილეების ჩართვაში, აი ამ პროცესში, იმიტომ რომ პრინციპში რაც შეეხება ძველ და არსებულ მონაწილეებს, რომლებიც 1 ივლისამდე იყვნენ საბითმო ბაზარზე, ისინი მათი უმეტესობა პრაქტიკულად სრული უმრავლესობა უკვე არის როგორც ბირჟაზე, ასევე საბალანსო ბაზარზე წარმოდგენილი. ეხლა უკვე დაემატებიან ეს ახალი მომხმარებლებიც და პრაქტიკულად ბაზრის გაშვებამდე ეს სიმულაციური ვაჭრობა იქნება უწყვეტ რეჟიმში. 1 იანვარი არის ის ვადა, რომელიც არის დაგეგმილი. თქვენ იცით ალბათ მოგისმენიათ, რომ იყო გარკვეული მოსაზრებები მის გადავადებასთან დაკავშირებით, თუნდაც იმიტომ, რომ იანვარი არის რთული თვე, დასვენებებით ბევრი დასვენება, ასევე ზოგადად ენერგეტიკული თვალსაზრისით არის რთული თვე. ჩვენ არ ვიცით, ამ გადაწყვეტილებას იღებს საქართველოს მთავრობა. ჩვენი ამოცანა არის ამ წუთას, რომ გავაგრძელოთ ეს რეჟიმი და 1 იანვარს შევხვდეთ მომზადებულებას. ქალბატონი, რამდენად არსებობს კიდევ იმის შანსი, რომ თქვენ ახსენეთ ახალი მონაწილეები, კიდევ ხომ არ იქნება აი მზაობის პრობლემა? თქვით, რომ უკვე კანონ პროექტით დაავალდებული ეს მსგავსი მონაწილეები, რომ ჩაერთონ აუცილებლად სიმულაციურ ვაჭრობაში, თუმცა იანვარში უკვე როდესაც უშუალოდ გაეშვება პროცესი, რამდენად იქნებიან მზად აი ამ მდგომარეობით, რამდენად გადაწყვეტილია ეს მთავარი პრობლემა? ნახეთ, აი მე კონკრეტულად ბირჟის შემთხვევას გეტყვით. ბირჟის შემთხვევაში მონაწილეების ნაწილი, რომელთაც აქვთ ბირჟაზე მონაწილეობის ვალდებულება და არის ნაწილი, რომლებიც უფლებამოსილები არიან ივაჭრონ ბირჟაზე. ჩვენთვის ამ წუთას არის კრიტიკულად მნიშვნელოვანი, რომ ის მონაწილეები, რომლებიც ვალდებულები არიან ბირჟაზე ივაჭრონ, ისინი იყვნენ მზად. ეს მონაწილეები შემიძლია გითხრათ, რომ 1 ივლისს იყვნენ უკვე მზად, იმიტომ რომ აქ საუბარია გამანაწილებელ კომპანიაზე, ქსელურ კომპანიებზე, ასევე სისტემის კომერციულ ოპერატორზე, თელმიკო და ენერგოპრო მიწოდება. აი ეს არის მსხვილი მოთამაშეები, რომლებიც ვალდებული არიან, რომ ბირჟაზე იყიდონ და გაყიდონ ელექტროენერგია. ეხლა აბსოლუტურად სწორი შეკითხვა, ამ ახალი მონაწილეების მზადყოფნა არის ძალიან მნიშვნელოვანი და კრიტიკული ელემენტი ბირჟის ნორმალურად ფუნქციონირებაში და სავარაუდოდ კი არა და ზუსტად ამას ემსახურება ის ემეკის დადგენილებაც, რომ ამ მონაწილეებმა მათ შორის სამართლებრივი, ასე ვთქვათ, ვალდებულების დაკისრებით მიიღონ მონაწილეობა ბირჟაზე ვაჭრობაში. თუმცა უნდა აღვნიშნო, რომ ჩვენ გარკვეული, ასე ვთქვათ, მექანიზმი გვაქვს შემუშავებული იმ შემთხვევაში, თუ მაინც არ მიიღეს მონაწილეობა იმისთვის, რომ ეს ბირჟა იყოს სრულფასოვანი, ბირჟაზე კი არა და ზოგადად საბითმო ბაზარზე იყოს სრულფასოვანი ვაჭრობა, ჩვენ ვფიქრობთ, რომ შემოვიყვანთ ეგრეთ წოდებულ ვირტუალურ ტრეიდერს, რომელიც აი ამ ასეთი ტიპის საწარმოების ნაცვლად განათავსებს, განაცხადეს ბაზრის ნებისმიერ სეგმენტზე, იქნება ეს ორხრივი ხელშეკრულებების ბაზარი თუ იქნება დღითადრე ბაზარი. რაც შეეხება უშუალოდ ვაჭრობას, თქვენ სიმულაციური ვაჭრობა აღნიშნეთ და საინტერესოა ეს პროცესი როგორ მიმდინარეობდა, ადრე იყო ნათქვამი, რომ შესაძლოა მომხმარებელმა სემეკის მიერ დადგენილ ტარიფზე უფრო იაფადაც კი შეიძინოს ელექტროენერგია. პრაქტიკაში რამდენად გამოჩნდა ბირჟის ეფექტურობა? ჩვენ კონსულტანტები გვეუბნებოდნენ და პრინციპში ეს გასაგებიც არის, რომ სიმულაციური ვაჭრობის ფასები არ შეიძლება გახდეს ინდიკატორი მომავალი ბაზრის ფასებისთვის, მაგრამ მიუხედავად ამისა, მაინც ძალიან საინტერესო ფასები ყალიბდება უკვე დღეს ბირჟაზე, სულ ცოტა მინიმუმ დღევანდელი ბირჟაც აჩვენებს, რომ ფასებს შორის არის განსხვავება, დღის ფას, პიკის ფას და ბაზისის ფას შორის, რაც არის ძალიან მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ რამხელა სხვაობა შეიძლება მოგცეს დაახლოებით თუ შეგვიძლია? შესაძლებელია ორჯერ ნაკლებიც იყოს ღამის ფასი. ზოგადად არსებული ფასების, ასე ვთქვათ, ტრენდში ზის, მათ შორის სიმულაციური ბაზრის ფასები, მაგრამ კიდევ ერთხელ ვამბობ, ჩვენ ეს ფასები არ უნდა მივიღოთ მხედველობაში, იმდენად რამდენადაც სიმულაციურ ვაჭრობაში, როგორც წესი, მონაწილეები ბოლომდე არ ამჟღავნებენ თავიანთი ვაჭრობის სტრატეგიას, ისინი უბრალოდ სხვადასხვა სტრატეგიებს ტესტავენ, მაგრამ კიდევ ერთხელ ვამბობ, აი ზოგადი ტრენდი და ზოგადი, ასე ვთქვათ, ტრენდი არის უკვე ცხადი აი ამ ანუ რეალურ სურათს უკვე იანვარში გავიგებთ, როდესაც რეალურად ამოქმედება ბირჟა. პირველი გეგმის მიხედვით, როგორც თავში აღნიშნეთ, ბირჟა ივლისში უნდა ამოქმედებულიყო. თქვენც აღნიშნეთ, რომ აი იანვარი და ზოგადად ზამთარი ენერგოსექტორისთვის საკმაოდ ისეთი რთული და დატვირთული არის ხოლმე. ამჟამადაც, ხედავთ, რომ ენერგოკრიზისია ევროპაში,
თვალში, თუნდაც გაზის ფასი ბოლო წლების მაქსიმუმზე, არც ნავთობის ღირებულება არის ქვემოთ, ასე ვთქვათ, დაშვებული. აი ამ მიმართულებით რაიმე განსხვავებული და უფრო მეტი გამოწვევა ხომ არ იქნება ბირჟის ამოქმედების პერიოდში, იმიტომ რომ ზოგადად რთული სიტუაციაა, ისედაც ზოგადად ზამთარი რთულია ხოლმე და არც ევროპაში არ არის ამჟამად დადებითი სიგნალები. ნებისმიერი გამოწვევა, რომელიც შეიძლება ქონდეს ჩვენ ელექტროენერგეტიკულ სექტორზე, რა თქმა უნდა, ჩვენ ასეთი გვაქვს. ჩვენი სურვილია, რომ ეს გამოწვევები არ ახდენდეს გავლენას ბირჟაზე ფასის ფორმირებაზე, იმიტომ რომ ბირჟის ფასის მიმართ უნდა იყოს მაქსიმალური სანდოობა და მაქსიმალური გამჭვირვალობა და არ შეიძლება ამ ბირჟის ფასის ფორმირებაში რაღაცა მონაწილეობა მიიღოს, მათ შორის იგივე არ ვიცი, სუბსიდიებმა ან რაიმე ხელოვნურმა არასაბაზრო დამოკიდებულებამ. თუ ქვეყანას და ამ შემთხვევაში ჩვენ გვაქვს გამოწვევა, ამ გამოწვევისთვის არსებობს სხვა ტიპის მექანიზმები, რომელიც ბირჟის გარეთ უნდა ხდებოდეს. მაგალითად, ელექტროენერგეტიკის სისტემის კომერციული ოპერატორი ყალიბდება საბითუმო საჯარო მიმწოდებელ ორგანიზაციად და აი ამ საბითუმო საჯარო მიმწოდებელ ორგანიზაციის ფორმატში ხდება ყველა იმ ჩვენი სპეციფიური გამოწვევისთვის პასუხისგაცემა, რაც გვაქვს. მაგალითად, აი აფხაზეთის ვაჭრობა ხდება ზუსტად აი ამ ორგანიზაციის გავლით. PPA-ების ეგრეთ წოდებული გარანტირებული შესყიდვის ხელშეკრულებების საფუძველზე შესყიდული ელექტროენერგიით ვაჭრობა ხდება ზუსტად აი ამ ორგანიზაციის გავლით და მნიშვნელოვანია ის, რომ არანაირი არასაბაზრო მექანიზმი არ ჩაერიოს ბირჟის ფუნქციონირებაში. მერე უკვე თუ სახელმწიფო გადაწყვეტს, რომ საჭიროა რომელიმე სეგმენტის უფრო მეტად სუბსიდირება, მაგალითად, ან გარკვეული ვთქვათ სტიმულების შემოტანა, ეს უკვე ხდება სხვა ტიპის მექანიზმებით, მაგრამ კიდევ ერთხელ არა ბირჟის ფასზე ზემოქმედება. ანუ ნებისმიერ შემთხვევაში ბირჟა მაინც დაიწყებს ამოქმედებას და როგორც ჩანს უკვე კანონმდებლობითაც გაიწერა მისი სავალდებულოება, მოკლედ და ბოლო კითხვა, რაც ეხება მონაწილეების რაოდენობას, ამჟამად ოფიციალურად რამდენი სუბიექტი შეგვიძლია დავასახელოთ, რომელიც მიიღებს ვაჭრობაში მონაწილეობას? დღეს უკვე სატესტო ვაჭრობაში მონაწილეობს 60-მდე სუბიექტი. თან სპეციფიკა არის ის, რომ რიგ შემთხვევებში ერთი სუბიექტი რამოდენიმე პორტფელით ვაჭრობს, აი მაგალითად რო ავიღოთ გენერაციის იურიდიული პირი, რომლის ქვეშაც არის გენერაციის 5-6 ობიექტი, რეგისტრირდება ერთი სუბიექტი, მაგრამ აქვს 6 პორტფელი და 6 პორტფელით ვაჭრობს. დაახლოებით 30-მდე მონაწილე არ არის ჩართული სრულფასოვნად აი ამ ვაჭრობაში. ესენი არიან კიდევ ერთხელ ძირითადად პირდაპირ მომხმარებლები, რომლებიც ეხლა შემოუერთებდნენ ბაზარს და მეორე ნაწილი ეს არის მცირე სიმძლავრის ელექტროსადგურები, რომლებთან დაკავშირებითაც ალბათ სხვა ტიპის გადაწყვეტილებები იქნება მისაღები, იმიტომ რომ ესენი არიან ძალიან პატარა საწარმოები, მათ შეიძლება რაოდენობას, მათი გენერაციის რაოდენობას ძალიან არსებითი გავლენა არც ჰქონდეს ბაზარზე, მაგრამ მნიშვნელოვანია, რომ ყველა მონაწილეს ჰქონდეს გავლილი აი სატესტო ვაჭრობა, იცოდნენ როგორ ბაზარში მოუწევთ 2022 წლის 1 იანვრიდან საქმიანობა და ჰქონდეთ აბსოლუტურად გააზრებული გადაწყვეტილებები მიიღებული აი ამ ახალ ბაზართან დაკავშირებით. ერთსაც აღნიშნავ, იგივე აი პირდაპირ მომხმარებლებთან დაკავშირებით. ახალ ბაზარში ის მონაწილეები, რომლებიც დღეს სავალდებულო წესით ვაჭრობენ საბითუმო ბაზარზე, გულისხმობს ზუსტად აი ამ პირდაპირ მომხმარებლებს, მათ ექნებათ არჩევანის უფლება, მათ შეუძლიათ დარჩნენ საბითუმო ბაზარზე და შეუძლიათ დაბრუნდნენ საცალო ბაზარზე, თუმცა ყოველ ჯერზე, როდესაც ჩვენ მათ ვხვდებით და აი ამ ახალი ბაზრის შესაძლებლობებს ვაცნობთ და უხსნით, რომ მათ ეს უფლება აქვთ, რომ დაბრუნდნენ საცალო ბაზარზე, მაინც ვურჩევთ და ჩვენი სურვილია, რომ ისინი მაინც იყვნენ ჩართული საბითუმო ბაზარზე ვაჭრობაში, იმიტომ რომ საცალო ბაზარზე მათ მოუწევთ ელექტროენერგიის ყიდვა თავისუფალი მიმწოდებლისგან. ეს ნიშნავს იმას, რომ ფასის ფორმირება მოხდება არა მარეგულირებელი კომისიის მიერ, არამედ ეს იქნება შეთავაზებული, შეთავაზებული ფასი მიმწოდებლისგან. მათ უნდა ქონდეთ, აი ბოდიშით ამასაც დავასრულებ, მათ უნდა ქონდეთ შეფასების საშუალება. ფასი, რომელსაც თავაზობს მიმწოდებელი, რამდენად არის საბაზრო ფასი და რამდენად ასახავს იმ რეალურ დანახარჯებს, რაც შეიძლება მომდინარეობდეს საბითუმო ბაზრზე. ამის ბაზრის სპეციფიკაში ალბათ გარკვეული პერიოდი მაინც დასჭირდებათ კომპანიებს, თუმცა ნახოთ იანვრიდან უფრო კონკრეტულ სურათს დავინახავ და ცხადია ამ თემაზე კიდევ გავაგზავნებთ საუბარს, როდესაც უკვე რეალური სურათი გვექნება. მადლობა საინტერესო საუბრისთვის. მაყურებელს შევახსენებ, რომ საუბრობდით ენერგეტიკული ბირჟის ამოქმედებაზე, როგორც ჩვენმა რესპონდენტმა გითხრა, ბოლო მონაცემებით 2022 წლის იანვარში ამოქმედება უკვე ჩვენთან კი სტუმრად იყო ენერგეტიკული ბირჟის ხელმძღვანელი ირინა მილორაუ.